ჩამოტვირთე აპლიკაცია Star Vision. უყურე, უსმინე, წაიკითხე. ბადნოგია, მიმდინარე კვირაში დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია ოპოზიციის ერთიან კანდიდატზე საუბარმა. რამდენად შესაძლებელია, რამდენად რეალურია, რომ ოპოზიციას ყავდეს ერთიანი კანდიდატი? ეს არ არის, ეს ძალიან ძველი ისტორია, შეიძლება ითქვას, საქართველოს უახლესი ისტორიის განმავლობაში მუდმივად არის საუბარი რაღაც დიდ გაერთიანებაზე, ერთიანი კანდიდატის გამოკვეთა, საერთო ფრონტის შეტევა ხელისუფლებაზე. ყველა არჩევნების წინ ესეთ საუბრები იწყება, მაგრამ როგორც წესი არაფრით არ მთავრდება. და არაფრით არ მთავრდება აბსოლუტურად ობიექტური პრობლემების გამო. ერთი დიდი ილუზია ეს ქარიშხალი ჩიქაში, რაც ეხაც ვაკვირდებით. გამომდინარე იქიდან, რომ თავი რო გავანებოთ ხელისუფლებას, თვითონ ოპოზიცია არის ძალიან ჭრელი, ხო, როგორც მსოფლმხედველობრივი გაგებით, ასევე შეზნობების გაგებით. და ბუნებრივია, ესეთ ვითარებაში მოლაპარაკება პრაქტიკულად შეუძლებელი. სამ ძირითად ბლოკად რო დავყოთ ოპოზიცია, ამ სამ ძირითად ბლოკს შორის მოლაპარაკება შეუძლებელია. ერთი ეს არის ეგრეთ წოდებული პროდასალური, მეორე არის ევროსკეპტიკური, პრორუსულ საძახიან ჩვენთან. მათ შორის მათი გაერთიანება შეუძლებელია, ხო, სავსებით გასაგები მიზეზების გამო. და არის ნულოვანი პარტიები, რომლებიც კიდე დაიმატა, კიდე გამოაკელი, არაფერი აქეთ არ იცვლება. აი სამი ძირითადი ბლოკი. გარდა აი ამ ანტაგონიზმისა ამ დიდ ბლოკებს შორის არსებობს კიდე შიგა პრობლემები. იგივე პროდესალურ ფთაზე ორი პარტია, რომელიც მეტნაკლებად რაღაც ელექტორალურ ბაზარს ფლობს, მათ შორის არის უფრო დიდი ანტაგონიზმი, შეიძლება ითქვას, ვიდრე ამ ბლოკებს შორის. მემხედველობაში მაქვს ნაციონალური მოძრაობა და მისი ნამსხვრევი ევროპული საქართველო. მეცაც გეტყვით, ახლა იგივე ევროპული საქართველოს გაერთიანება ქართულოცნებასთან უფრო ალბათურად უფრო შესაძლებელია, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობასთან. მათთვის ახლა ასეთი პერსპექტივა ხომ არ მოიაზრება? არა, მე ესეთ პერსპექტივას არ მოიაზრებ, მაგრამ მათთვის ფაქტია, რომ მიშა სააკაშვილი დღესდღეობით არის ბევრად უფრო სახიფათო და დიდი მტერი, ვიდრე ბიძინა ივანიშვილი, ხო? ეს ჩანს მათი ქმედებებიდან. ასე რომ ლაპარაკი კარგია, მაგრამ ეს რეალურად არაფერს არ მოიტანს. რაღაც ტიპის გაერთიანებები შედგება საბოლოო ჯამში ნულოვანი პარტიებისგან, რომელიც სინერგიას ვერ შექმნის და ეს იქნება უბრალოდ სახელი, რაღაც ვირტუალური გაერთიანება, არაშედეგზე ორიენტირებული, არამედ რაღაც საკუთარი კომპლექსების რეალიზებას. ამიტომ რო ესეთი გაერთიანებები, დაახლოებით იგივე ეფექტი აქვს ესეთ გაერთიანებას, როგორიც აი დავუშვათ 100 ვაგონი რო ერთმანეთ ჩააბა, ხო? ბუნებრივია, ეს ვერსად ვერ დაიწყოს მოძრაობას, თუ არ აღავს ორთქმავალი. ანუ გაერთიანებებს აზრი აქვს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გამწევი ძალა არსებობს, ანუ არსებობს ორთქმავალი, რომელსაც ჩააბა ამ 100 ვაგონს თუნდაც და სადღაც რაღაც მიმართულებით წაიყვან. ესეთი ორთქმავალი დღეს ოპოზიციაში, რომლის ირგვლივა შეიძლება ესეთი გაერთიანება შედგეს, არ არსებობს. თავი რო გავანებოთ იმ ანტაგონისტს, რაც უკვე გესაუბრეთ. ასე რომ თეორიული საუბრები გასაგებია, მაგრამ პრაქტიკულად ამ მიმართულებით რამე კონკრეტულის გაკეთება, ისეთი კონფიგურაციის მოძებნა, რომელმაც შეიძლება ხელისუფლებას რაიმე ტიპის პრობლემა შეუქმნას, შეუძლებელია. ასე რომ მე ამ საკითხს დიდ დროს არ დაუთმობდი. დაუშვათ ასეთ თეორიული შანსი, რომ მათ შორის არ არის იდეოლოგიური სხვაობა, ან რაღაცა გარკვეული ერთნაირი იდეოლოგიის ბლოკის შიგნით ერთიანი კანდიდატის წამოყენება? არა, ჩვენ გვაქვს მთლიანად პოლიტიკური ელიტის კრიზისი, ხო? აურჩეველი ხელისუფლების ალტერნატივას ვერ პოულობს არსებულ ოპოზიციაში. კიდე ცალკე და კიდე გაერთიანებულა. თუ არ ჩანს ესეთი, ორთქმავალი გამწევი ძალა, ალტერნატიული ძალის ცენტრი ოპოზიციაში არ ჩანს, რომლის ირგვლივაც ესეთი რაღაც შეიძლება შედგეს. ეხლა ძალიან თეორიაში გადაჭრაც არ მინდა, იმიტომ რომ რასაც მე პრაქტიკული პოლიტიკის მიმდევარი ვარ, ესე რომ ვთქვათ. და ეხლა თეორიული განხილვები, ეხლა ეს იმას ემსგავსება გიორგი სააკაძე მოერევა თუ ბაშიაჩუკი, ხო? რისი განხორციელება შეუძლებელია იმაზე, რატომ უნდა ვილაპარაკოთ? ეხლა როდესაც
პარტიების ლიდერები საუბრობდნენ თქვა ერთიან კანდიდატზე, ყველა ამბობს რომ კარგი იქნებოდა ერთიანი კანდიდატი, თუმცა საბოლოოდ მაინც ყველა ამბობს რომ სასურველი იქნება რომ ჩვენი პარტიის ლიდერი დავასახელოთ ერთიან კანდიდატად. Ну, это საქართველოს აბა ხა როგორ გიტანს. გაერთიანება, ანუ ყველას თავისთავად მიაჩნია სამყაროს ჭიპად. შესაბამისად, კი ბატონო, გაერთიანებაზე ყველა ელაპარაკებს მანამდე, სანამ არის შანსი, რომ მათი წარმომადგენელი გახდეს, მოიქცეს, მოვაჯდეს, შეიძლება ითქვას ამ გაერთიანებას, ხო? თუმცა ესეთ გამითარებაშიც კი ამ გაერთიანებასაც განერი შანსი არ აქვს, ყველა ამბიციები რომ დაკმაყოფილდეს. ასე რომ დღეს სავალო მდგომარეობა აქვს პოლიტიკურ რუკაზე. არ არსებობს ავტორიტეტი ეს პოლიტიკური. ალტერნატიული ძალის ცენტრი არსებობს. მეცაცგეთ თვითონ ხელისუფლება არ აღიქმება ძალის ცენტრად. და ყველაფერი არის დაქსაქსული, დისკრედიტირებული, კომპრომეტირებული, უძმეი წარუმატებლობით აღბეჭდილი და ნუ ეს აი იწევს იმას, რას ულაცაც ხედავთ, რა აღჩევლი მასობრივად ესე რომ ვთქვა, დისტანცირებულია პარტიული ელიტისგან. შესაბამისად ეს არჩევნები მაინც, ну, თუ რამე რადიკალურად არ შეიცვალა რამდენიმე თვეში, არის ეგრეთ წოდებული გაყიდული არჩევნები. აღჩეული ან არ მიდის არჩევნებზე, ან თუ წავა არჩევნებზე, ის იტყვის, რომ მე ხა თქვენი ლაპარაკის არ მჯერა, გადაიხადეთ და გადმოგიგდებთ ხმას. აი, ამ ტიპის არჩევნები მივიღე ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნებში. მით უმეტეს, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი მაქსიმალურად დაკნინებულია და ეხა პრაგმატული გრძელვადიანი პოლიტიკის გაგებით ბევრს არაფერს არ ნიშნავს. აი თქვენ როდესაც აღნიშნავთ რომ თუ რამე არ შეიცვალა რადიკალურად იქნება იგივე სიტუაცია. რას გულისხმობთ? იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ვთქვათ საპარლამენტო არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, მერის არჩევნები, ერთ სიტყვით ვნახეთ ეს არჩევნები, ვნახეთ ამა თუ იმ ძალის შედეგი ამ არჩევნებზე. და თუ დავაკვირდებით ამ პოლიტიკურ პარტიებს, მათ რეიტინგებს დავუშვათ და მათ დამი საზოგადოების მხარდაჭერას, ეს არანაირად არ იცვლება მათთვის სასარგებლოდ. ამ შემთხვევაში რა შანსები აქვთ მათ ახლა საპრეზიდენტო არჩევნებში, რისი ვიტარი, ну, ара араფრის უბრალოდ, ну, მათ ჭირდებათ პოლიტიკური გადარჩენა, ხო? შესაბამისად, ყველა არჩევნებზე მათ, ესე რომ თქვა, უნდა იაქტიურო. იმიტომ რომ გადარჩენ. ხა, მე არ მგონია რომ რომელიმე ოპოზიციურ პარტიას დღეს კონდეს იმის ილუზია, რომ არჩევნებს მოიგებს. მე თუ რამე არ შეიცვალა ან როდესაც ვამბობ, არ გულისხმობ ამ ელიტას, ხო? მე გულისხმობ სრულიად ახალ მოვლენას. თუ გამოჩნდა ესეთი სრულიად ახალი მოვლენა, არა ამ პოლიტიკური ელიტიდან, რა იმია, ეს პარტიული ფიგურა, რომელიც აი ამ კონექტურას შეცვლის, იმიტომ რომ ის აღმოჩენილი, რომელიც დისტანცირებულია ამ ელიტისგან, ის საერთოდ ესე რომ ვთქვათ, ხელშეკნეული კი არ არის, ის ეძებს თუ ვიღაცა გამოჩნდა, რომელიც მათ მოთხოვნას უპასუხებს და ეს ვიღაცა არ არის ამ პოლიტიკური ელიტის წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ სიურპრიზები მივიღოთ. მაგრამ ჯერჯერობით არ ჩანს ესეთი არაფერი. რამდენად შესაძლებელი არის მაგალითად რომ პრეზიდენტი გახდეს ოპოზიციის გაერთიანებული კანდიდატი? Ну, этот გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ ოპოზიცია არის ძალიან დაქსაქსული, ხო? რომელი ოპოზიციის? მაშინ ეს უნდა დავაკონკრეტოთ, რომელი ფრთის? შესაძლებელია თუ არა დაუშვათ იგივე идеოლოგიურად, რადიკალურად ერთმანეთთან დაპირისპირებული ძალებისთვის პრეზიდენტი იქცეს გამაერთიანებას? Ну, არა, სისულელია და შეუძლებელია, ხო? იმიტომ რომ ეს ხდება მხოლოდ ესე რომ ვთქვათ, წინა რევოლუციურ პერიოდში, როდესაც идеოლოგიურად განსხვავებული პარტიები ერთიანდებიან, ესე არა რაღაცისთვის, არამედ ვიღაცის წინააღმდეგ, ესეთი ვითარება დღეს არ არის ქვეყანაში. მით უმეტეს, გიორგი მარგველაშვილი ის არის საკმაოდ მყარი ფასეულობათა სისტემის მატარებელი. ხა როგორ წარმოგიდგენიათ, გიორგი მარგველაშვილის გაერთიანება ნაციონალური მოძრაობის ლიდერად მისი წარმოდგენა შეუძლებელია, ხო? არც მას უნდა და არც ნაციონალური მოძრაობის არც ერთი ფეთა არ მოიდომებს მას და მაინც მის ლიდერობას. ევროსკეპტიკოსებთან მარგველაშვილი როგორ უნდა გაერთიანდეს, როდესაც ის არის მათ ლიდერად, როგორ უნდა წარმოგდგეს, როდესაც ის არის, ასე რომ ვთქვათ, აშკარად გამოხატული პროდასალური იდეის მატარებელი. და ეხლა ნულოვან პარტიებთან გაერთიანებას კიდე რა აზრი აქვს, ხო? აი რა შეძენენ მარგველაშვილს ეხლა ეს პარტიები, რომ აზრი ქონდეს ამ ნაბიჯის გადადგმას. ასე რომ გაერთიანებაზე ვინც ლაპარაკობს, ხო, ის ლაპარაკობს ამას ისე, რომ არა აქვს დათვლილი რეალურად რამდენად შესაძლებელია ან რამდენად ესე რომ ვთქვათ შედეგის მომტანია.
არითული ამის იქით არ ვინდა ელაბარაკობენ ზოგადად გაერთიან ანუ საქართველოს ხო ლოზუნგების ქვეყანაა და კეთილი სურვილების ქვეყანაა. მაგრამ როგორც კი შენს ვა კითხავს კი ბატონო, მაგრამ ეს კეთილი სურვილი როგორ უნდა გავითარდეს და ვინც არ მოგიდგენია ამ ყველაფერში, ხო? ამაზე პასუხი არავის არ აქვს. როგორც კი დეტალებში შედიხარ, ხვდები რომ ეს არის შეუძლებელი, მაგრამ ხო ლამაზია. ტყუილია, მაგრამ ხო ლამაზია. რა პრობლემაა? აი ესე მუშაობს ქართული პოლიტიკური ელიტა. და ახლა აი ეს არსებული რეალობის გათვალისწინებით, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ საპრეზიდენტო არჩევნებს მივიღებთ? რამდენად იქნება ეს რეალური პოლიტიკური ძალაუფლებისთვის ბრძოლა? მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტს არ აქვს დაუშვათ დღეს ისეთი რეალური პოლიტიკური ძალაუფლება, როგორიც მას ჰქონდა დაუშვათ ადრე საკონსტიტუციო ცვლილებებამდე, თუმცა იქნება თუ არა ვთქვათ ეს რეალური დიდი პოლიტიკური დაპირისპირების რეალური ბრძოლის ეტაპი? დღევანდელი გადმოსახედიდან მე სიმართლე გითხრათ, საარჩევნო თვალსაზრისით ვერ ხედავ, რომ ხელისუფლებას რაიმე პრობლემა შეექმნას, არა იმიტომ რომ მას აქვს ავტორიტეტი, ხო, მას ავტორიტეტი დაკარგული აქვს, არამედ იმიტომ რომ ის არის ერთადერთი ძალის ცენტრი, მას არ აქვს ალტერნატივა და უალტერნატივების პირობებში, როდესაც მეთუმეტეს შენ ხელშია კონცენტრირებული რესურსები, ხო, ну ბუნებრივია საარჩევნო პრობლემა არ გექმნება. სხვა საკითხია რომ ლეგიტიმაციის პრობლემა იქნება აქტივობასთან დაკავშირებით, ესე რომ ვთქვათ, და რეალურ საზოგადოების რეალურ განწყობებთან დაკავშირებით. ასე რომ ის რაც შეიძლებოდა გამხდარიყო ალტერნატიული ძალის ცენტრი, უბრალოდ ჯერჯერობით არ არსებობს. მე უკვე საკმაოდ ცოტა დროა დარჩენილი, რომ ამ პერიოდში გამოჩნდეს. შესაბამისად, ჩვენ გავაგრძელებთ ძალაუფლების უზურპაციისკენ სვლას, ანუ რაღაც რისკები კიდევ უფრო გაიზრდება. ეს არ არის არც ხელისუფლების კარგი სხვათაშორის, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ძალაუფლების კონცენტრაცია ხდება ხელისუფლების ხელში, საქართველოს ეს ქვეყანა მით უფრო დიდი საფრთხის ქვეშ დგას ხელისუფლება იმისა, რომ ცუდად დაამთავროს. თქვენ გულისხმობთ ცუდად დაამთავროს, ალბათ ეს რაღაც გარკვეული კრიზისის ფონზე უნდა მოხდეს. კრიზისში გულისხმობთ პოლიტიკურ კრიზისს, ეკონომიკურს თუ ორივეს ერთად, და როდის შეიძლება იყოს ეს კულმინაცია? რითი შეიძლება იყოს სამყაროში? პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური, ეს ყველაფერი პოლიტიკურში კონვერტირდება იყლის თავს, ხო? ეხლა ცალკე ეკონომიკური კრიზისი, მე თუ პოლიტიკაში არ გადავიდა, ბუნებრივია ეს არ არის ყველა პრობლემა. მე ეს მოხდება მაშინ, როდესაც მოხდება ალტერნატიული ძალის ცენტრის ფორმირება. ანუ ნებისმიერ პროტესტს, ნებისმიერ ესე რომ ვთქვათ პოლიტიკურ კრიზისის კონვერტაციას რეალურ შედეგებში, ხო, ჭირდება ლიდერი. ანუ იმისათვის რომ სამზარეულოდან ეს პრობლემები, ეს უკმაყოფილება გამოიტანოს, მოახდინოს მის კონსოლიდაცია და ხელისუფლება შეუქმნას კონკრეტული პრობლემები. როგორც კი ეს ლიდერი გამოჩნდება, მაშინ დაიწყება ჯერჯერობით არ ჩანს. თუმცა ეს ლიდერიც იბადება ხოლმე, ვთქვათ, აი ასეთ კრიზისულ პერიოდში, როდესაც არის მოთხოვნა, შესაბამისად საზოგადოება შემდეგ პოულობს ეძებს და პოულობს ასეთ ლიდერს. როდესაც არსებობს დეფიციტური მოთხოვნა, ბუნებრივია ბაზარზე აუცილებლად შესაბამის მიწოდება, ну ჯერჯერობით არ ჩანს, მაგრამ უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს მიწოდება უცოდ გამოჩნდება. ხელისუფლება მუშაობს საპენსიო რეფორმაზე და ხელისუფლების პროექტი არის დაგროვებითი პენსიის პროექტი. თქვენ როგორ უყურებთ ამას, რამდენად რეალურია? იმიტომ რომ ოპოზიცია, მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციები არიზიარებენ ამ პროექტს და ფიქრობენ, რომ ამ შემთხვევაში მოქალაქე არ იქნება დაცული. ადრე თუ გვიან ეს რეფორმა უნდა დაწყებულიყო, ხო? მე ვფიქრობ, რომ ადრე თუ დაწყებულიყო, არ იქნებოდა ცუდი. ხა ეს ტექნიკური საკითხები, რაც შეეხება, ну, შესაბამის სახელმწიფო გარანტიებს, სახელმწიფო დახმარებას ამ პროცესში, გამომდინარე იქიდან, რომ ну, ადამიანებს ეს უჭირთ, ხო, და მათთვის ძნელია თუნდაც ცირე შემოსავლების გაღება ამ კუთხით. Ну, ეს ცალკე კამათის თემა, ეს ტექნიკური საკითხებია. პირველი რეფორმა იყო დასაწყები და კარგია, რომ ეხლა მას დაიწყეს. ეხლა დაარჩენ დეტალებზე ჯობია, რომ პროფესიონალებმა ისაუბრონ. ხო, მე არ მინდა, რომ ეხლა გადავიჭრა რაღაც სოციალურ რიტორიკაში და იმ არგუმენტებით ვისაუბრო, რა არგუმენტებითაც საუბრობს პოლიტიკური ოპოზიცია დღეს. გასაგებია მათი, ესე რომ ვთქვათ, გზავნილები მისაღებიც არის გარკვეულწილად, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ აღარ უნდა გავაკეთოთ და ისე უნდა დავტოვოთ, როგორც რაღაც მდგომარეობაშიც არის დღეს ეს სფერო. რამდენად არის ეს რეფერენდუმის თემა, როგორც ამას მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციები? ანუ რა შუაშია ხა, ნუ რა შუაშია რეფერენდუმი, რაზე რეფერენდუმი? აი რაზე? გაუგებარია, ხო, ეს არ არის სისტემა, რაზეც რეფერენდუმი უნდა ტარდებოდეს.
სხვა საკითხია რომ შიგა დიალოგში ხო დიალოგში და დისკუსიებში სახელმწიფო მაქსიმალურად ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში უნდა მოხსნას ეს თვირთი ხო ეს თვირთი კონკრეტული დასაქმებულისგან და ეს ყველაფერი გადაიტანოს დამსაქმებელს ამის გაკეთება როგორ შეიძლება ანუ ეტაპობრივად რო ვიაროთ ამის გაკეთება შეიძლება ძალიან მარტივად რომ იგივე საშემოსავლო გადასახადის გარკვეული ნაწილი იქნას მიმართული ამ ბიზნესზე სანამ ესე რომ ვთქვათ სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდება ისე რომ აი ეს გადასახადი დასაქმებულს არ დააწვის მხრებზე და თავის თავზე აიღოს სახელმწიფო როგორც გარანტმა ადამიანის სიცოცხლის და ესე რომ ვთქვათ კეთილდღეობის კონსტიტუციაში წერია სხვა შორის რომ ხელისუფლება ამაზე პასუხისმგებელია. ამ ეტაპზე შეიძლებოდა ამ მოდელით დაეწყოთ, დროში გაწერილი ხო და ეტაპობრივად მერე გადასულიყვნენ უფრო ჯანსაღ ურთიერთობებს. რამდენად არსებობს დაცვის მექანიზმები, იმიტომ რომ აქ საუბარია სოციუმზე, სადაც ხელფასები არის ძალიან დაბალი, ცირი არის სამუშაო ადგილები და არ არის იმის გარანტია, რომ თქვა ეს ფული, ეს დაგროვებითი პენსია იქნება დაცული, კეთილს ინდისიერად იქნება განაწილებული და საჭირო მომენტში ადამიანს ნამდვილად ექნება დაგროვებული ეს ფული, რომელსაც ის ყოველდღიურად, ყოველთვიურად იღებს თავისი ხელფასიდან. Ну, მე ვფიქრობ, რომ იგივე აი პირველ ეტაპზე, სანამ ეს საპენსიო ფონდები თუ ვიცი იქნება, ვინც განახორციელებს ამის მენეჯმენტს, ხო, მათი ისინი მომძლავრდებია პირველ ეტაპზე, ყველა შემთხვევაში სახელმწიფო უნდა დააზღვიოს. ეს რისკი. მისი ვალდებულება იქნება, იმიტომ რომ სხვანაირად ეს არ გამოდის. სხვანაირად არა თუ ეჭვი იქნება, რომ რაღაც შეიძლება ისე არ წავიდეს, არამედ გარანტირებულად შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა უცვლოდ მოხდება. ამიტომ სახელმწიფო უნდა აიღოს ეს ვალდებულება თავისთავზე, რომ ჩვენი შენატანები იყოს ამ ფონდებში იყოს დაზღვეული. რაღაც პერიოდის განმავლობაში სანამ თვითონ ეს სუბიექტები არ მოიპოვებენ ნდობას და არ მოძლიერდებიან ისე რომ საზოგადოებას შეიძლება მშვიდად იძინოს თავის ფულთან დაკავშირებით. ბოდნოგია, პრემიერ-მინისტრმა განაცხადა რომ იწყება ცირე მეწარმეების დახმარების ახალი ტალღა. აქ საუბარია კონკრეტულ ერთ ქმედებაზე, რაც მისასალმებელია პირდაპირ გეტყვით ეს ბრონვის გადასახადის შემცირება და პრინციპში თვითონ თამასის აწევა ამ ესე რომ ვთქვათ ცირე მეწარმეობასთან დაკავშირებით, ანუ ბრუნვასთან დაკავშირებით, ეს მისასალმებელია, ეს ცუდი არ არის. სხვა საკითხია რომ ხელისუფლება სისტემურად არ მოქმედებს. ეს არის ახალი ფინანსთა მინისტრის ინიციატივა და კარგი ინიციატივა და მე შევაქებდი, მაგრამ ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ერთი რაიმე თუნდაც ძალიან კარგი ქმედებით რადიკალურად ვითარებას ვერც ო ამას შეიძლება სისტემური მიდგომა ძალიან კონკრეტული ხედვა და მრავალწახნაგოვანი მუშაობა. ანუ ბევრი რამე ერთად გასაკეთებელი. იმიტომ რომ ერთის მხრივ შენ კი ბატონო შეგავაც აძლევ, მაგრამ მეორეს მხრივ კონკურენტულ ბაზარზე ესე რომ ვთქვათ აღჭობ. ესე ხო არაფერი არ გამოგა. კი ბატონო, ჩვენ აი ხა რაღაცა შეგავათი მივეცით, მაგრამ ამასთანავე სტიმულირებას ვახდენთ მონოპოლიზებს ხო ქვეყანაში. სტიმულირებას ვახდენთ იმის, რომ მთელი ესე რომ ვთქვათ ყველა ბიზნესში ვაძლევთ ბანკებს მოღვაწეობის უფლებას, რაც ბანკებს პირდაპირ ინსტრუმენტს ამოძრავ დაახჩონ ნებისმიერი ბიზნესი ამა თუ იმ სფეროში, მათ შორის ცირე მეწარმეც. ანუ არათანაბარი კონკურენციის პირობებში ცხოვრობენ ბევრი ბიზნესები. ფარმაცევტს შეუძლია საავადმყოფო კონდეს და სადაზღვევო კომპანია. ეს ხო ნორმალური არ არის. ასეთ შემთხვევაში ესე იგი რამდენად არის ეს რეალური რეფორმა, რამდენად არის ეს მცირე ბიზნესი, მცირე მეწარმეების დახარისება? ეს არის ახალისება, უდაოდ. მცირე მეწარმეებს ეს კარგია, მაგრამ სისტემურად მთლიანობაში ეს სურათს ვერ ცვლის უკეთესობისკენ. კი ბატონო, რაღაც პატარა პლუსი არის და ბევრი მცირე მეწარმეებმა მადლობისმეტი რა ეთქმით, მაგრამ სისტემურობა არ ჩანს. მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარებას რა ჭირდება, რომ ეს სეგმენტი იყოს კონკურენტუნარიანი მსხვილ ბიზნესთან, ხო? და შეიძლება როდესაც პირობებს არ ქმნი ამისთვის და რაღაცას უბრალოდ დაი თითქოს მათხოვარს ისე გადაუგდებ რაღაცას, ხო? რომ უბრალოდ ზრუნთქოთ არ მოკვდე შიმშილისგან.
ესე პრობლემა არ წდება. ასე შემთხვევაში ეს ხომარჩება მხოლოდ დეკლარაციის დონეზე, რომ ხელისუფლებას აქვს კარგი პროექტი, კარგი შეთავაზება. მე ვერ ვიტყვი, ეს მხოლოდ დეკლარაცია, ეს გარკვეულ შუებას მისცემს. მე ვფიქრობ ცირე მეწარმეებს. თუმცა ამასთანავე მათ ჭირდებათ იაფი ფული, რეალური სექტორის განვითარება ჭირდება ჩვენ და ეხა აქ აუცილებლად როდესაც ესეთ გადაწყვეტილებებს იღებ შენ უნდა კონდეს სეგმენტ ანუ სტიმულირება უნდა მის რეალურ სექტორს და არა ყველაფერს მათ შორის ვაჭრობას ხო? ანუ მე იმის თქმა მინდა რომ ერთიანი ხედვა არა აქვს ხელისუფლებას, კი ბატონო ამას რო აკეთებს, რისთვის აკეთებს? მხოლოდ კარგი ბიზია რო გამოშთოს იმის აკეთებს თუ რეალურ ეკონომიკურ განვითარებას უნდა შეუწყოს ხელი? ის უნდა თუ არა რომ ცირე და საშუალო მეწარმეობამ დაიკავონ მთელ შიდა პროდუქტში ის ადგილი რაც ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყანაში ქვეყნებში უნდა იყოს თუ უბრალოდ ის უნდათ რომ ვიღაცას რაღაცა გადაუგდონ და აი ხო რაღაცა გაიგეთ ამის თქმა უნდა კი ბატონო ამ შედეგს მიიღებენ რაღაც პერიოდის განმავლობაში მაგრამ ქვეყანაში ეკონომიკურ მდგომარეობას სისტემურად ვერ შეცვლიან. და ამ შემთხვევაში ეს არის აი ამ კომპლექსური ხედვის პრობლემა, ერთიანი რაღაცა სტრატეგიის პრობლემა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თუ უბრალოდ სურვილი არა აქვთ, რომ თქვათ ამას კონდეს უფრო ფართო სახე. მე ვფიქრობ აქ არის 2-3 ძირითადი პრობლემა. პირველი კვალიფიკაციის არ ქონა. ძალიან თავრობაში ვარ მე აქ ფინანსთა მინისტრი არ ვაპარებ, იმიტომ რომ ის საკმაოდ კვალიფიციურად გამოიყურება, მაგრამ მისი შეზღუდულები არის შეზღუდული, ხო? მისი რაც ინსტრუმენტებიც არის, მის ხელში მიმართულებით გააკეთებს, მაგრამ ბევრი სამინისტროს კოორდინირებული მოქმედებაა საჭირო. ანუ მთლიანად სისტემას ეფექტურობა აქვს დაკარგული. ხშირ შემთხვევაში მარჯვენა ხელი რას აკეთებს? მარცხენა მარეცის და პირიქით. აი ეს არის, ხო? და ყოველას უწევს თავისი მიმართულებით რაღაც ნაბიჯების გადადგმა და ცოტა უკეთესობის მიღება, მაგრამ მთლიანობაში ეს ვერაფერს ვერ შვებ. ანუ ეს არის არაეფექტურობა, არაკომპეტენტურობა და გარდა ამისა სურვილიც არ არის რომ რამე აკეთო. ანუ ამ შემთხვევაში ისე მივდივართ პრემიერ-მინისტრის პრობლემამდე. რა თქმა უნდა, ნუ ახლა პრემიერ-მინისტრმა იცის რომ ის არის პრემიერ-მინისტრი, ვერ იღებს გადაწყვეტილებებს. არც უნდა ეს თემას გადაწყვეტილებებს მიღება, მას სავსებით, ის სავსებით მაგოფილებით რომ უკეთია გასულკი, აცვია კოსტუმი და დადის ჯერჯერობით ჩავიჯიპი და კვირდება რომ თეთრზე გადაჯდება. ეს არის პრემიერ-მინისტრი. რეალურად ის ხომ არ არის ესე რომ გადაწყვეტილების მიღების ცენტრი. ყველა ვიცის ეს ამ ქვეყანაში. არც აქვს პრეტენზია. მე არ ველები პოლიტიკაში, ხა დიდ რაღაცებს, ხა სარისკო რაღაცები რა რო გადადგა სარისკო ნაბიჯები, მე ეს არის ბანკი შეერჩესრულა დღემდე რა ზულაპარაკობთ, ხო? რაც ეს თი მდგომარეობა. აი ეს მე ერთი პატარა კაცი ვარ და ვზი ვარ, ჩემთვის სავარძელს ვამაგრებ რა. ნუ მომთხოვთ ხა რაღაც სერიოზულს. აი ეს არის ესეთი პრემიერ-მინისტრი ხობს. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექცია უქმდება, იქნება სახელმწიფო ინსპექცია, რომელმაც უნდა გამოიძიოს სამართალდამცავ სტრუქტურებში გადაცნობების და შესაძლო სავარაუდო დანაშაულის ფაქტები, თუმცა ისინი ვერ მისცემენ თქვათ დამნაშავეს პასუხისგებაში, მათ უნდა გამოიძიონ. მე ვფიქრობ, რომ დევნის უფლების არ მიცემა, ხო, ნუ ეს გაუგებარია, მაშინ რისთვის იქნება ეს ყველა? იმიტომ რომ მათი ნებისმიერი ანუ მოკვლევა შეიძლება პროკურატურის დონეზე უბრალოდ დაინგრეს და ზოგიანი ათხადებს რომ არ არის საჭირო პარალელური ახალი პროკურატურის შექმნა. რა შუაშია პარალელური პროკურატურა, ხო? ეს არის პარალელური პროკურატურა, აქ საუბარია თვითონ მე ვიტყოდი მარტო სამართალდამცავის არა, ხო? საიგივე როდესაც უკრაინაში რეკომენდაცია აქვს ანტიკორუფციულ სასამართლოებს და ამ შემდეგ, ხო? რაღაც ინსტიტუტი უნდა იყოს, რომელიც მონიტორინგს გაწევს საჯარო სექტორის მთლიანობაში და დევნის უფლებას ექნება. სამწუხაროდ ჩვენთან ესე დამკვიდრდა, რომ პროკურატურა ვითომ დამოუკიდებელი სინამდვილეში სისტემის ნაწილია. სისტემას ვინ აკონტროლებს? და ამ შემთხვევაში რა მიზანი არის დავუშვათ აი ამ ახალი უწყების შექმნის, რომ თითქოს საქართველოს ფუნქციებს დასტუკება, რომ უბრალოდ აი რაღაცას ფაფხურობენ, ფაფხურობდნენ ვაკეთებს. აი აქედან ავიღეთ და იქით გადავდეთ. მე აქედან ავიღებთ, აქეთ გადმოვდებთ. აი ესე, ანუ სისტემურად ამით არაფერს არ ცვლიან. უბრალოდ აი კოსმეტიკურად რაღაც ფასადზე რაღაც ახალი დიზაინის დროშა გამოფინეს. მე კორუფციაში დაადანაშაულა თავის დროზე ნათელაშვილმა ზულუკიანი, ზულუკიანი მისგან ბოდიშის მოხდა სითხოს და ამასთან დაკავშირებით ასევე განაცხადა, რომ ნათელაშვილს ავალებენ და შემდეგ ის იმეორებს და მან ასეთი ფრაზაც მოიყვანა, ბავშვობაში იყო ასეთი თამაში, ვირი ვარ და ყვირი ვარო. რამდენად უნდა საუბრობდეს იუსტიციის მინისტრი საერთოდ ამ ტერმინოლოგიაზე? ნუ რა არის, იცით, ერთმანეთად ღირა.
ბათილაშვილი და ძულუკიანი. ერთმანეთად ღირენ, აი ამას კი პასუხობთ მე წერებს. დაახლოებით აი ერთ სიფთხეში არიან და ორივეს ერთად შეუძლიათ ეს იგულო. ბორხმაში. მე არ ვარ ძინავდები. ბადნოგია, რაც შეეხება პანკისის ხეობაში თავისუფლად ჩატარებულ სპეცოპერაციას და მის შედეგებს, პროკურატურის წარმომადგენლები ჩადიან იქ და უნდა ხელახლა მოკლედ დაათვალიერონ შემთხვევის ადგილი. თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია თუ არა რომ ამ ფაქტს მოეფინოს ნათელი და იმ შემთხვევაში თუ მართლაც იყო რაღაც შეცდომა დაშვებული ხელისუფლების მხრიდან ამ შემთხვევაში, თქვათ რამდენად შესაძლებელია რომ ეს გამოვლინდეს და საერთოდ როგორ უყურებთ თქვენ აქ მოვლენათა განვითარების შესაძლებლობას? ძალიან ძიმე საქმეა ხო, მე ხა გამიჭირდება სამართლებრივ ნაწილზე და ეგრე ძიების ნაწილზე ლაპარაკი, მაგრამ პოლიტიკურად ეს არის ძალიან ძიმე საქმე, ჩემს აზრით. და ძალიან ძიმე არის ის, რომ არც ერთი პოლიტიკოსი დღემდე არ ჩასულა პაკისის ხეობაში, რითაც ფაქტობრივად ამ ადამიანებს ეუბნებიან, რომ ისინი ყველა არიან ეჭვმიტანილები. და მხოლოდ პროკურატურა და სპეცსამსახურები ელაპარაკებიან ამ ხალხს. ესე არ კეთს, ესე არ ხდება, ხო? ესენი ის იქ ცხოვრობენ ჩვენი მოქალაქეები. იქ პოლიტიკური აქტივობა დღეს უნდა იყოს, რომ ამ ხალხს არ გაუჩნდეთ ეს კომპლექსი საბოლოოდ და რაღაც გაუცხოება არ მოხდეს მათთან. ხო, პროკურატურა რო დადის და სპეცსამსახურები, ეს გასაგებია. აბანოგე, როგორ შეიძლება დღეს ქვეყანაში არსებულ კრიმინოგენულ ვითარებას დღე არ გავა ისე რომ თქვა თავდასხმა არ მოხდეს, კაჩაღობა არ მოხდეს. ახლა იყო შემთხვევები, როდესაც მაგალითად ღამე გატეხეს მაღაზია და იქიდან წაიღეს პროდუქტი. ხო, ნუ არ ყოფითეთ რა თქმა უნდა, ხო? და ორი მიმართულებაა მთავარი ხიფათი. ერთი არის ეს წოდებული სოციალური კრიმინალი და ნუ სამწუხაროდ, როდესაც სოციალური მდგომარეობა მძიმდება ამ დროს, აი ესეთი ტრიუმანი დანაშაულის ოდენობა იზრდება. თქვენ რაც მოიყვანეთ ამის ერთ-ერთი მაგალითია. და მეორე ეს არის და ორგანიზებული დანაშაულის დაბრუნების საფრთხე, რომელიც აგრეთვე ამოვიდა წინაპლანს. ეს არის სერიოზული გამოწვევა სახელმწიფოსთვის და სერიოზულად მისახედია. ამ დღეებში საქართველოში უკრაინიდან ჩამოვიდა უკრაინიდან დეპორტირებული საქართველოს მოქალაქე, რომელიც გავრცელებული ინფორმაციით არის კანონიერი ქურდი, თუმცა ჩვენი ხელისუფლება ამბობს, რომ ის არ არის კანონიერი ქურდი, რომ რაღაც საბუთებში იყო შეცდომითი ჩანაწერი და ეს ადამიანი შემოუშვეს ქვეყნის ტერიტორიაზე. ხო, ნუ ეხა ქურდებმა მოილაპარაკეს, რომ მათ აქვთ უფლება, რომ ესე რომ ვთქვათ, რომ კითხავენ, რომ ქურდი ხარ თუ არა. პასუხს არ აძლევენ. პასუხი არ მისცემ, ხო? ანუ ქურდებმა ესე გადაწყვიტეს და ჩვენი ხელისუფლებას, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ესე რომ ვთქვათ, მიამიტი ხელისუფლება, ქურდი რო ეტყვის, რომ მე ქურდი არა ვარ, ნუ პატიოსანს იტყვის და დედა შეიძლება დედას საფიცებენ ან რაღაც სხვა რა, ან დედას დააგინებინებენ ხოლმე, რომ ქურდი არ არის და ამას უჯერებს. საზოგადოებაში უკვე გაჩნდა შიში, განწყობა რომ ჩვენ ვბრუნდებით 90-იან წლებში. რამდენად არის მართლა ამის საფრთხე? მით უმეტეს დაუშვათ აი ამ ფაქტებს თუ გადავავლებთ. მე დრამატიზებას არ დავიწყებდი ჯერჯერობით. და რასაკეთებს ხელისუფლება ამის პრევენციისთვის? შორს ვართ, მაგრამ ნუ ტენდენციები არის შემაშფოთებელი. Ну, я хав, მაგრამ მე ვხედავ, რომ შეიძლება საქმეთა მინისტრი თითქოს ხედავს ამ საფრთხეს და ნუ ცდილობს, რომ რაღაც რომები მიიღოს იგივე საკანონმდებლო მიმართულებით და სხვადასხვა მიმართულებით. ეგ მოახერხებს არ მოახერხებს, ეს უკვე მოქმედება შენ უნდა. ტენდენციები არის ცუდი, მაგრამ ჯერ მე არ ფიქრობ, რომ პროცესი შეუქცევადი ხასიათი აქვს. ჩამოტვირთე აპლიკაცია Star Vision. უყურე, უსმინე, წაიკითხე.